საქმიანი დილის BMG-ს მთავარ სტუდიაში ახლა უკვე თათია ჩაფიჩაძე არის მზად ჩართვისთვის. თათი აგრძელებს თემას, რომელიც დღეს დილით საქმიანი დილის პროლოგში მქონდა დაანონსებული. საკითხი ეხება განახლებულ სტატისტიკას შობადობის და სიკვდილიანობის შესახებ საქართველოში, რომელზეც ის უფრო დეტალურად მოგვიყვება. თათია, დილამშვიდობისა და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის. ეს გიორგი გასულ წელთან შედარებით 2022 წლის 6 თვეში ცოცხლად დაბადებულთა რაოდენობა 7.5%-ით შემცირდა, გარდაცვალების მაჩვენებელი კი 3.3%-ით გაიზარდა. გარდა იმისა, რომ ცირდება დაბადებულთა რაოდენობა, იზრდება გარდაცვალებულთა რიცხვი და როგორც აღინიშნა უკვე ამ გუშინდლიდან მოყოლებული დღემდე, ამ პერიოდში, ანუ 2022 წლის 6 თვის განმავლობაში დაიბადა 20.195 ბავშვი და გარდაიცვალა 26.691 ადამიანი. მიმდინარე წლის პირველ ნახევარში ბუნებრივი მატება, ანუ სხვაობა ცოცხლად დაბადებულთა და გარდაცვლილთა რიცხოვნობას შორის 6.496 კაცით არის განსაზღვრული. ბუნებრივი მატების დადებითი მაჩვენებელი კი ხოლო დაჭარაში იყო 480 ერთეულით. გარდა იმისა, რომ ცირდება შობადობა, იზრდება მიგრაციაც და ჯამში ცხადია, რომ ორივე ფაქტორი ამცირებს მოსახლეობის საერთო რაოდენობას. ხოლო იმ ნაწილს, რომელიც წარმოადგენს სამუშაო ძალას, სულ უფრო მეტი არაშრომისუნარიანი მოქალაქის შენახვა უწევს, რაც ეკონომისტების შეფასებით მძიმე ვირთეთაცვება ეკონომიკას. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის ეგ ეკონომიკისთვის, ცხადია, როცა გარდაცვალება უფრო მეტი არის ვიდრე დაბადება, იმიტომ რომ ეგ ნიშნავს, რომ რაღაცა ბერდება ერი, ხო? რომ ბერდება, ეგ ნიშნავს, რომ იზრდება ამ ქვეყანაში არაშრომისუნარიანი მოსახლეობის წილი, ხო? ანუ რაც უფრო მეტი არის პენსიონერი პროცენტულად, იდეაში ეკონომიკისთვის უფრო მძიმე ტვირთი არის, ანუ უფრო ნაკლები ადამიანი მუშაობს და უფრო მეტი ადამიანი არის სარჩენი, ასე ვთქვათ, რაც უჭირს, განსაკუთრებით უჭირს ისეთ ეკონომიკას, როგორც საქართველო არის. უარყოფითი სალდოს მიუხედავად, ეკონომისტი ზვიად ხორგუეშვილი ფიქრობს, რომ მოსახლეობის დაბერება ამ ეტაპზე დღის წესრიგში ნაკლებად დგას. მთავარი პრობლემა კი მისი შეფასებით გაზრდილი მიგრაცია, ანუ შრომისუნარიანი მოსახლეობის ქვეყნიდან გადინება. მთავარი გამოსავალი ეკონომისტის შეფასებით არის ისევ და ისევ მაღალი ეკონომიკური ზრდა, რომელიც ხელს უწყობს კვალიფიციური მუშახელის ქვეყანაში დარჩენასაც და არაკვალიფიციურის გადამზადებასაც. საქართველოს შემთხვევაში ეს უარყოფითი სალდო კი გვაქვს, მაგრამ ძალიან ბევრი წელი დაჭირდება იმას, რომ ჭყალებში მოსახლეობა მკვეთრად დაბერდეს. უფრო სერიოზული პრობლემა არის შრომისუნარიანი ადამიანების გადინება მაღალი მასშტაბებით, რაც ყოველ შემდეგ წელს იზრდება და იზრდება. ეს არის მთავარი პრობლემა და მთავარი რა უნდა იყოს, ხო, საქართველოში უნდა იყოს მიმზიდველი ცხოვრება და მუშაობა, რაც არ არის. ეკონომიკაც, ანუ ხელფასებით და შესაბამისად კვალიფიკაციათ ერთდროულად იზრდება ხოლმე, ანუ ერთი მეორეს ზრდის ასია ყველგან ყველა ქვეყანაში. არასდროს არც ერთ ქვეყანაში ისტორიულად არ ყოფილა, რომ რაღაც კვალიფიკაცია ავიმაღლეთ, მე გავმდიდრდით, ან პირიქით გავმდიდრდით და კვალიფიკაცია ავიმაღლეთ. ეს ყველაფერი ერთდროულად მინდს, ანუ მდიდრდება ქვეყანა, ნიშნავს, რომ მათ შორის მეტი ინვესტიციები განათლებაში, მათ შორის მოთხოვნა უფრო კვალიფიციურ კადრებზე და ანაზღაურებად შესაბამისია. ამიტომ აქ ცალ-ცალკე განხილვა არ არის სწორი კვალიფიკაციურობის, კვალიფიკაციის თუ და ეკონომიკური ზრდის. თავარი არის მაინც ეკონომიკური ზრდა. შექმნილ ვითარებაში გამოსავლის გზებზე საუბრობს PMCG-ს უფროსი კონსულტანტი მიხეილ კუკავა, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს სამუშაო ძალის ჩართულობით ერთ-ერთ ბოლო ადგილზეა მსოფლიოში, რაც არამხოლოდ არ კვალიფიციურობასთან, არამედ დაბალ მოტივაციასთანაც არის კავშირში. ანუ ადამიანების დიდ ნაწილს არასასურველი პირობების გამო არ სურთ მუშაობა და არაპირობითად იმის გამო, რომ ეზარებათ. ხოლო იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანაში შესაბამისი კადრები არ მოიძებნება, ფერხდება ბევრი ინვესტიციის შემოდინება. ამ შემთხვევაში კი მისი მთავარი რჩევა ეხება სავიზო რეჟიმს, მის გამარტივებას იმ ქვეყნებისთვის, ვისთვისაც საქართველო მიმზიდველია და მიიჩნევს, რომ სწორედ ამ ფორმით არის შესაძლებელი კადრების დეფიციტის აღმოფხვრა. ერთადერთი გადაწყვეტა არის ეკონომიკური. ეკონომიკურში გულისხმობა პირველ რიგში ის, რომ ქვეყნის მიმზიდველობა გაიზარდოს თანმიმდევრულად, რაც გააკეთა არაერთმა ქვეყანამ და ამის ხარჯზე დააბალანსა უარყოფითი სალდო. ჩვენ არ ვართ დღეს მიმზიდველი ქვეყანა საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის დროს შემოვიდა ერთი შეხედვით ბევრი ადამიანი, ჩვენ გვგონია, რომ ჩამოვიდა ბევრი ადამიანი, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ ეს განპირობებული იყო
იმით, რომ საქართველოში იმ დროს, როდესაც ისინი მოდიოდნენ, იყო შედარებით თქვათ უკეთესი პირობები, როგორც ქვეყანაში შემოსვლის მხრივ, ასევე იყო ეს მოქანცულობა პანდემიით გამოწვეული კარჩაკეტილობის და ამის ფონზე დაიძრა საქართველოსკენ ნაკადი. ეს არ არის მომავალში იმედის მომცემი. აი, ვისთვისაც მიმზიდველი ვართ იმ ქვეყნებთან, გვაქვს საკმაოდ მკაცრი სავიზო რეგულაციები. ჩვენ გვჭირდება ამის გამარტივება, რომ იმ ქვეყნებიდან მოვიზიდოთ კვალიფიციური მუშახელი, რომლებიც ვერ მიდიან სხვაგან, სხვა ქვეყნებში, იმის გამო, რომ კიდე უფრო მკაცრი მოთხოვნები აქვს. სოფლიოს მოსახლეობა მიმდინარე წლის 15 ნოემბრისთვის სავარაუდოდ 8 მილიარდს მიაღწევს, რომელიც 2030 წლისთვის 9.5 მილიარდი დრამთელ 5-მდე, ხოლო 2100 წლისთვის 10.4 მილიარდამდე გაიზრდება. სიკვდილობის ტემპი კი შენელდება ნათქვამია მოხსენებაში, რომელიც რამდენიმე თვის წინ გაერო გამოაქვეყნა. გამოქვეყნებულ ანგარიში ვკითხულობთ, რომ მომავალ წელს 2023-ში მოსახლეობის სიმრავლე ჩინეთი აღარ იქნება პირველ ადგილზე და მას უკვე ინდოეთი გადაასწრებს. გაერო ასევე ამბობს, რომ 2050 წლამდე გლობალური მოსახლეობის საავადმყოფო ზრდის 9%-ზე მეტი კონცენტრირებული იქნება 8 ქვეყანაში. ეს არის კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკა, ეგვიპტე, ეთიოპია, ინდოეთი, ნიგერია, პაკისტანი, ფილიპინები და ტანზანია. მსოფლიოს 61 ქვეყანაში კი 2022-50 წლებში მოსახლეობა საშუალოდ 1%-ით შემცირდება. იმ ქვეყნების ტოპ 20-ეული, სადაც მოსახლეობის რაოდენობის შემცირება ნავარაუდები, უმეტესობა აღმოსავლეთ ევროპაში მდებარეობს. მთავარ მიზეზებს შორის კი უმთავრესი ცხადი არის ისევ და ისევ შობადობის დაბალი მაჩვენებლები. მაგრამ კი ყველაზე აფიტამბით ბულგარეთის მოსახლეობა მცირდება. გაეროს მონაცემებზე დაყრდნობით 2050 წლისთვის ქვეყნის მოსახლეობა 22.5%-ით შემცირდება. თითქმის 22%-იანი პოტენციური კლების მაჩვენებელია პროგნოზირებული ლიეტუვასა და ლატვიისთვისაც. მოსახლეობის 19.5%-ით შემცირება ნავარაუდები უკრაინის შემთხვევაში, სერბეთში, ბოსნია და ჰერცეგოვინისა და ხორვატიაში კლება 18%-ის ფარგლებში იქნება, მოლდოვასა და იაპონიაში 16.7 და 16.3%-ის ფარგლებში, ალბანეთი 15.8, რუმინეთი 15.5, საბერძნეთი 13.4%, ესტონეთსა და უნგრეთში კი 12.7 და 12.3%. 12%-ით არის ნავარაუდები პოლონეთის მოსახლეობის შემცირებაც და რაც შეგვეხება ჩვენ საქართველოს მოსახლეობის კლების მაჩვენებლების მიხედვით, 20 ყველაზე სწრაფად კლებად ქვეყანას შორის მე-16 ადგილს ვიკავებთ. გაეროს მონაცემებით 2050 წლისთვის საქართველოს მოსახლეობა 11.8%-ით შემცირდება. დაახლოებით 10%-იანი კლების მაჩვენებლით ჩვენ შემდგომ პოზიციებს პორტუგალია, ჩრდილოეთ მაკედონია, კუბა და იტალია იკავებენ.